სამშაბათს 24 საათსა და 20 საათს არ შემჭაბათ ზღლა მომწევი შეუპანდრონო ახალი იუმორისტული შოუ უბროზო ხო შემოწმებულია ცეო ასე იდეალური ვიდიო სინენ ზოგეუნენ ხალხს იდგება სხვა და кайია კარგადი ბასა ვერ გიგე ჩიჩიკია და ბიჭიკია. შეიძლება. აა შენი ჭირი, ჩემი ჭირი, დაიდა და დაიდი და დაიდი და. აფრი ვიო. შიგი. გაფერი ხატოვნად ისის დღო. სამშაბათს იმერული ისტორიები 23 საათსა და 30 წუთზე. რუსთავი ორზე.